დაგვისმინეთ არჩით ნუ დაიშლებით, დღეს შაირები ავაწყეთ ზოდიაქოს ნიშნებით. ამ წელს რა ბედი გეწევა თქვენი თვალით იხილავთ, ხო და 12-ვე ნიშანს ერთად მიმოვიხილავთ. სერიოზულად ამ რჩევებს მაინც ნუ განიხილავთ. ამომწურავი რომ ვიყო მე მაინც შევეცდები, პირველი ამ სიაში ხართ ლოგიკურად ვერთები. მართლი მერე რა ზეტშია დაელოდეთ აბა ფულს, მოერიდეთ გაზაფხულზე თხემალსა და ჩაქაბულს. ყველაფერი კარგად მიდის, გაგიხარებთ თანაც გულს. პლანეტა ვენერა ცდილობს ვალი დაგიბრუნოს, საუკეთესო წელი აქვს ჰოროსკოპით გურობს. უნდა გაითვალისწინოთ რაც საყარელს უთქვამს, მოერიდეთ უღელსა და მოერიდეთ გუთანს. შეეცადეთ ისაკეთოთ რაც კი კუროს უყვარს. ზოგჯერ ძალიან თბილია და ზოგჯერ კიდევ უხეში, ასეთი ხასიათია მეგობრებო ტყუპებში. პლანეტა ყავს მერკური და სტიქია კი ჰაერი, თუ კაცია ელასება დუდუკი და ქალები, თუ ქალია სიყვარულით სულ უმწყინავს თვალები. ამ ზოდიაქოს ნიშანზე რომ ეცალოს ვიტყვიბებს, გადასარევი წელი აქვთ ხალხო თურმე კირჩხიბებს. მაგრამ აღოც რომ მიშოვნით რჩევა ნუ დაიბნევით, მთვარის ეტლზე ლისები გაქვთ იმოძრავეთ ზიმნებით. ეს რჩევა რატომ მოგეცით ალბათ ყველა მიხლებით. ამას თურმე ჰოროსკოპში ლიდერობას ტოვიან, წარმატება რომ ეგნება ეს იცოდეთ ღომია. ისეთ რჩევებს მოგაწოდებთ, ფიქრობთ ყველას რომ არგებთ, მოერიდეთ ცირკებსა და მოერიდეთ ზოოპარკებს. ეს წელი თვითონ გადაწყვეტს როგორ ფაფარს მოგარგებთ. ის თავისი სპეტაკეში სახელითაც გარწმუნებს, საუკეთესო წელი აქვთ და მიჯერეთ გალწულებს. კარგი ბედი ღრმალი გელით მტერს რომ გულზე მოხდება, თავის დროზე დამინჯერეთ მოსახდენიც მოხდება. წლის ბოლოსთვის საყვარელი ბალღი გამოხოხადება. პრობლემები არ გექნებათ, კარგადაც წონით, მიხვდით ალბათ ვის ზეთაა, გავაგრძელებთ სასწორით. ვაჭრობაში გაგიმართლებთ, გაყიდეთ და იკიდეთ, ვალი თვითონ გასტუმრდება ორ გირზე და იკიდეთ. წარსულს დრო აღარ დაუთმოთ, მომავალზე იფიქრეთ. მას თან ცოტა ფრთხილად ვიყოთ და თან ცოტა გონიერი, თორემ ერთი თუ გაბრაზდა უცებ გიქმენთ მორიელი. მეგობრობაც კარგი იცის, ხოლო ჩხუბი შარი არის, გული კეთილი აქვს, მაგრამ კუდი კი აქვს შხამიანი. არაფერი შეგეშალოთ, თორემ ივლით შრამიანი. ამ ზოდიაქოს ნიშანზე რჩევა მინდა მოგცეთ სამი, მოტყუებას ხალატ ჩაკვრას არ პატიობს მღვიმდოსანი. ქალებთან კარგად თამაშობს, ხასიათზე ვითომ მშვიდი, პირველივე შეხვედრაზე მზადყოფნაში სულ აქ შვილდი. ასეთი ის არის პატრონს, მოდი და არ დამორჩილდი. მოიშალე დარდები და მოიშალე ფიქრები, მაღალ პონტში იჩითებით ცხენის წელში დღის რგები. ყველაფერი გაწვრილი აქვს, ცნობებს მართავს გონება, სულ ვიღაცის რაღაცაა თითქმის მთელი ცხოვრება. ხო და კარგი პარტნიორი მით ვინ არის ცხონება. რაგანივით თუ ღალატო და ძალიან ერთგული, გაგიმართლათ მეგობრებში თუ კი თქვენ ყავთ მერწყული. ყველას ძალიან უყვარხართ დიდებსა და პატარებს, ამ ზამთარში წყლის მაგივრად ანტიფრიზი ატარებთ. ყველას მე როგორ გასწავლობთ, გეუბნებით გადამარებთ. ორმო არ შეგაწუხებთ და არ გატარდებთ თქვენ გზები, სადაც გინდა წყალს მიხვებით ჰოროსკოპით თევზები. უამრავ მაყუდს იშოვნით მოიმანჯვეთ პარკები, დასასვენებლად მიდიხართ ჩაალაგეთ ბარგები. 110 არ კი ვარ და ტაფაზე ხართ კარგები. ზოდიაქო განვიხილეთ, მგონი დავდეთ შედეგი. მოდით ხალხმა გადაწყვიტოთ რაზე იყო შემდეგი. კომენტარებში დაწერეთ და იქიდან ავარჩევ, თქვენ უბრალოდ მოინდომეთ გაუჩენად გავაჩენ. შემდეგ შოუში იხილავთ ასე ლექსად.